მოკლედ მეგობრებო, აი ესეთი რაღაცა გავაკეთე, იმედია რომ გამოგვივა რა. იმედია. ხო, თავს ვერ დავდებ, იმიტომ რომ ეს ცომით გაკეთებული საჭმელები ჩემთვის ძალიან საჭუჭმანოა რა. აი ესე. რთულიც არის ზოგჯერ. არა, როცა ეგეთი სამზარეულოში ხარ, ალბათ არ არის. თუ სამზარეულოში ხარ, არა. ჰა? თუ სამზარეულოში ხარ, არ არის რთული. ხო. მოკლედ ესე დავალაგოთ ეხლა, დაველოდოთ და ვნახოთ რა გამოვიდა და რაღაცა ნელა-ნელა მოდის, ჰა? შუშმუნები ხო გაქვს? როგორც კი ნუ კაი, იწყებ და იწყებ. ბატონო დავით. აბა გადმოვდგეთ. ჩვენი კუპტარი გაკეთდა მგონი რა. მგონი? მე არ კეციდან არ გადმოვიღებ. გაიგე შენ. აბა. მოიცა. ო, ა. როგორია? მაგარი. ხო და ეხლა ახალი წელი დავიყენოთ. თუ უნდა და ნამდვილი კუპტარი ხაჭაპურივით არ უნდა დაიჭრას, გაიგე შენ. აბა. მოვიდა ორ წუთში ახალი წელი. აჰა, დაანთე სანთლები. ზოგი იძახის არ შეიძლება სანთებელი. ვინ იძახის კაცო? ბევრი იძახის, მაგრამ მე არ ვეთანხმები. რა გვივიწყო რა? აი, დაანებთ. ეს აი აქედან მივაბათ. ეს ავანთო? არა ანთო, ჯერ ახალ წელამდე დარჩა ზუსტად წუთა ნახევარი. ღვინო შეგვიძლია ავხატოთ. ეს. ეს არ გვინდა, ეს იქით დავდოთ. ნამდვილ კუბდარს როგორც।